ეს ლენტები, აი ეს ლენტები წავართვი, აი ამ ქართველებს პირადობა მაჩვენო ქართველი ხარ. ბატონო, გაჩვენე. მაჩვენე პირადობა. რომ ტელეფონი მოვაშორე. საქართველოში ხო ცხოვრობ? მერე? საქართველოში ხო ცხოვრობ? მერე? всё, მერე ქართველი ხარ? არა. არა ხარ. საქართველოს მოქალაქე ხო ხარ? ხო. ეს არის შეურაცხყოფა. რატო? მე შეცხოვე გოგოებს მოახსნევინე მე. ხო ცხოვე კაცი? ხო, როგორი რუკუ? всё. Это моя личная ეს როგორი ცხოვრება собственность? Это Грузия. Это Грузия. Всё. Правильно говоришь. Это Грузия. რატო არის საქართველოს მოქალაქე? ასე ხარ ასაკეთებ, ე? მართალი ხარ. აგე პოლიცია, ხო არ არის პოლიცია. რათის უფრო საქართველოს მოქალაქეების არის სიცხული. А вы гостья вообще? Это откуда вообще ты человек? с Украины. Она гостья, надо объяснить. Я не гость, я тебя რას ქვია არა? ხელისუფლება არა. არც მე ვთხოვე, ძალიან ძლივობენ ჩაწერილი და ყველაფერი. არ მე აქ უფლება მაქვს ყველაფერს, მე ადამიანის უფლებებს უნდა დამირღვევო. ჩაწერილი მოქნებ თხოვდი. და მოგლიჯე მე და მათ სამის უფლება, იმიტომ რომ ჩემი საქართველოს დაპყრობილი. უყვირი ხარ? რას ქვია უყვირია? ვინ ახარ შენ ვაფშე? უყვირი ხარ. ვინ ახარ შენ? რა უყვირი ხარ მე? ხო და შენ ვინ ახარ მითხარი? უყვირი ხარ. ვინ ახარ შენ მითხარ? ამის გამცველი ხარ? რა მას ხელი გაწიე, კაცი, ნაცვლამი ხარ თან. ნაცვლამი ხარ. ნაცვლამი ხარ. ავა? ნაცვლამი ხარ. კაცი. ნაცვლამი კი არა, მე ოჯახი მე სიტყვა არ ვთქვა, ნაცვლამი. ნაცვლამი ხარ სუნი ამოგდის და ნუ მელაპარაკები. დაგინითავა ნაცვლამი, ხო მე? აი ეს არის საქართველოს შეურაცხყოფა. რა. აი ეს. გადი. ბიჭო, იმას ეხლა მე თვითონ დაუძახე პოლიციას. გამოიძახე, კი, გამოიძახე, გამოიძახე. Стойте. Всё, вот это не будет у вас. Вот записала же, да? Вы сами струсили. Вот. Вот, смотрите. Путин хуйло! Путин хуйло! А ты, девочка, ты с Украины, понимаешь, ты что делаешь вообще? Кто ты такая вообще? Донбасс? Донбасс это Украина! А вы Донбасс это Украина! пять. Слава Украине! Так жопу вашу Украину. Жопу вашего Путина! Хуйло, блядь! А вы здесь остановитесь. Идите, А вы, если вам не нравится в этой стране находиться, уважайте... ჩვენ ვაფშე საქართველოს მოქალაქე ხარ და ძალიან დიდ მე არ მაგიქ მოქალაქე ვარ და ჩემი უფლება ხო და აი ამის უფლება საქართველოში არ გაქვს, всё. ბალაგობა რა შუა ბალაგობა არ არის, არის და აი გაჩვენე და მოვა მოგავიდე, მოვიდეს მერე. ხო და აი პატრონი მოდის დამიჭირეს აი ამის გამო. მაგარი აი გაჩვენე და მოვა აი ამის გამო მოდის პატრონი დამიჭირეს. აი აქ იყავ და მოვა შენ კიდე ხარ მოღალატე. არ ვარ მოქალაქე იმიტომ საქართველოს მოქალაქე ხარ. არ ვარ მოქალაქე А ты აი გაჩვენები და მოვა из Украины. Ты вообще стыд народа. Есть у вас там хорошо? Ты стыд народа. Девочка говорит, ты с Украины, а у тебя вот это. При чем тут это? Вот, в жопу вот это. Тебе И вашего хуйло тоже в жопу. Милиция. Пока. Слава Украине, слава Грузии!